23 იანვარს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა გრიგოლს ნოსელ ეპისკოპოსს მოიხსენიებს. წმინდანი ბასილი კესარიელის ძმა იყო. წმინდა გრიგოლ ნოსელმა საოჯახო ტრადიციის მიხედვით როგორც ანტიკური, ისე ქრისტიანული განათლება მიიღო. ჭეშმარიტების მაძიებელი ყრმა პირველდაწყებითი განათლების მიღების შემდეგ ჯერ ძველბერძნულ მწერლობას, შემდეგ კი რიტორიკასა და ფილოსოფიასაც დაეუფლა. ქრისტიანული სარწმუნოების სიყვარული მას დედამ და განსაკუთრებით დამ მაგრინამ ჩაუნერგა. დედის, დის, შემდეგ კი ძმის, ნავკრატეუსის განდგომამ ამსოფლიურ ამაოებათაგან დიდი გავლენა მოახდინა წმინდანზე. წმინდა გრიგოლი მკითხველად დაადგინეს ეკლესიაში, მაგრამ 364 წელს მან ხელი აიღო საეკლესიო მოღვაწეობაზე და რიტორობას დაუბრუნდა. წმინდანი სწორედ ამ სულიერი ბრძოლებისა და მერყეობის ჟამს დაქორწინდა. 360 წელს ბასილი დიდი კესარიის ეპისკოპოსად დაკურთხეს. 362 წელს კი მან წმინდა გრიგოლს დაასხა ხელი ნისის, ანუ ძველ ქართულად ნოსიის ეპისკოპოსად. იმ პერიოდში არიანელი ვალენტი ზეობდა და იმპერიაში მწვალებლები მძლავრობდნენ. წმინდა გრიგოლი ძმასთან ბასილი დიდთან ერთად ერთგულად იცავდა მართლმადიდებლობას, რისთვისაც სასტიკ დევნასა და შევიწროებას განიცდიდა. 366 წელს მას ცილი დასწამეს საეკლესიო ქონების გაფლანგვაში, გადააყენეს ეპისკოპოსობიდან და ანკირიაში გადაასახლეს. მომდევნო წელს არიანელ ეპისკოპოსთა კრებამ კვლავ დაგმო იგი, მაგრამ წმინდა გრიგოლი სულით მაინც არ ტყდებოდა და შორიდან განამტკიცებდა თავის სამწყსოს. ეს წლები მისი სულიერი აღმაფრენის ჟამი იყო. ამ ხანებში შექმნა მან ქრისტიანული მისტიკის ურჩეულესი ძეგლები: ცხოვრება მოსესი და განმარტება ქებაქებათესი. ვალენტის სიკვდილის შემდეგ წმინდა გრიგოლი დააბრუნეს თავის კათედრაზე და მრევლით სიხარულით შეხვდა მას. მაგრამ სულ მალე, 369 წელს, ბასილი დიდი გარდაიცვალა. გრიგოლ ნოსელი ცდილობდა ამოესო ის სიცარიელე, რომელიც ძმის გარდაცვალებამ დატოვა საქრისტიანოში და მას შემდეგ უპირველეს როლს ასრულებდა ეკლესიის ცხოვრებაში. 369 წელს მან მონაწილეობა მიიღო ანტიოქიის საეკლესიო კრების მუშაობაში და დაგმო ერესები, რომელთა ნაწილი ღვთისმშობლის ქალწულობას უარყოფდა, ნაწილი კი ღვთაებად აღიარებდა მას. კრებამ წმინდანს დაავალა, ემოგზაურა არაბეთსა და პალესტინაში და იქ განემტკიცებინა მართლმადიდებლური სწავლება ღვთისმშობელზე. უკან გამობრუნებულმა წმინდანმა იერუსალიმის წმინდა ადგილები მოილოცა. 381 წელს წმინდა გრიგოლ ნოსელი ერთ-ერთი უმთავრესი ძალა იყო კონსტანტინოპოლში გამართულ მეორე მსოფლიო საეკლესიო კრებაზე, რომელმაც საბოლოოდ დაგმო არიოზის მწვალებლობისგან აღმოცენებული ყველა ერესი. ამ კრებაზე წმინდა გრიგოლის ინიციატივით დამატება შეიტანეს ნიკეის რწმენის სიმბოლოში. სხვა ეპისკოპოსებთან ერთად გრიგოლ ნოსელმაც კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსად დაადგინა გრიგოლ ღვთისმეტყველი. 384 წელს წმინდანი მონაწილეობს კონსტანტინოპოლის ადგილობრივი კრების მუშაობაში, რომელიც მოწვეულ იქნა არაბეთში საეკლესიო საკითხების მოსაგვარებლად. ამ კრების შემდეგ დიდი ხანი არ იყო გასული, რომ ღრმად მოხუცებული გრიგოლ ნოსელი მშვიდობით მიიცვალა. საბურთალოზე 62 საჯარო სკოლის ეზოში 2014 წელს წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი აშენდა. ამ ტერიტორიაზე ეკლესიის არსებობას ორმაგი დატვირთვა და მნიშვნელობა ჰქონდა. სწორედ აქ მდებარეობდა 1911 წელს აგებული და 1927 წელს კომუნისტების რეჟიმის მიერ დანგრეული ტაძარი. წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მესამე წელს ითვლის და ამ მოკლე დროში მან უამრავ მორწმუნეს მოუყარა თავი. ჩვენ ვიცოდით, რომ გვერდზე იყო ის ტაძარი ძველი, რომელიც დაანგრეს, მაგრამ იქ იყო ელექტროჯიხური, ამიტომ ჩვენ არ გვაძლევდნენ უფლებას, რომ იქ აგვეშენებინა ტაძარი. მერე მოგვეცა უფლება იმ ჯიხურის დაანგრევის და იქ არის უკვე ნანგრევები და იქ ავაშენებთ კიდევ პატარა ტაძარს. ამიტომ მოხდა, რომ ეს ტაძარი ცოტა აქეთ ავაშენე და იყო საშუალება, რომ უფრო დიდი ტაძარი აგვეშენებ. სპონსორები არიან ირაკლი გურჩიანი, დავით ტაგიძე და გიორგი გულიაშვილი. ირაკლი ყველაფერში დაგვეხმარა ეს ადამიანი. როცა გაიგო, რომ ჩვენ გვინდოდა საკვირაო სკოლების გახსნა, ხატ წერის, ხეზე ჭრის, მედავითნეთა კურსები გვინდოდა, ყველაფერი ეს კიდე სხვადასხვა, მან აგვიშენა ესეთი დიდი სახლი, ესე იგი, იქ ყველაფერი სატრაპეზო, ყველაფერი არის მღვდლების ოთახები და ძალიან დიდი მადლობა სპონსორს ირაკლი გურჩიას. უამრავი ბავშვი დადის ამ სკოლაში, მოგეხსენება და ეს ტაძარი პირველ რიგში საჭირო იყო მომავალი თაობისთვის.
მთელი 62 სკოლის ბავშვები, აი რასაც მე ხედავ, თითქმის ყველაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ თითქმის ამ ტაძრის მრევლია. გარდა ამისა, უბანი, უამრავი კორპუსებია, მრავალსართულიანი სახლებია, მთელი უბანი დაიძრა. ძალიან ბევრი ცუდი რაღაცები ხდებოდა, ალბათ მამამაც მოგახსენათ. Да, а ეს ახალგაზრდაობა, რომ ტაძარში დადის, ქრისტეს მცნებებს ეზიარება, ქრისტიანულ საფუძვლებს ეცნობა და ცხოვრობენ ეკლესიურად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამ ტაძრის წიაღში ხდება ეს ყველაფერი. ტაძარში რამდენიმე მნიშვნელოვანი სიწმინდეა დაბრძანებული და აქ მოსულმრელს მათთან მიახლების საშუალება აქვთ. ჩვენი მრევლის წევრები ხშირად დადიან კერკირაზე, სადაც სპირიდონის უხრწნელი ნაწილებია და იქიდან ერთ-ერთმა პირველებმა ჩვენ ჩამოვიტანეთ ფაჩუჩი, რომელიც ესე იგი იყო სპირიდონ ტრიუმფუნტელის სხეულზე მიდებული მთელი კვირის განმავლობაში და ეს ფაჩუჩი როგორც სიწმინდე გვაქვს ჩამოტანილი რამოდენიმე წმინდა ნაწილი, მოწამე ტრიფონის ნაწილი გვაქვს, შიომღვიმის ნაწილი გვაქვს და მამა გიორგი ამ ტაძრის ერთ-ერთი მოძღვარს ხვთა წილად ბედნიერება, რომ მამა გიორგის და იოანეს ბეთანიელების საფლავი ეპისკოპოს ლოცვაკურთხევით, ესე იგი მან გათხარა და მისი წვერები, ამ წმინდანის წვერები მამა გიორგის, ცოტა პატარა ნაწილი, ესე იგი ეპისკოპოსმა აკურთხა და აქ გვაქვს. ტაძარში დაბრძანებულია წმინდა გიორგის ხატი, რომლის ანალოგიც არსად შეგხვდებათ. მისი ისტორიის შესახებ ეკლესიის წინამძღვარი თავად გვიყვება. ეს ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა ჩვენი ტაძრის სპონსორის ბატონ ირაკლი გურჩიანის მეუღლემ შემოგწირა, ერთი ორი წელი აკეთებდა ეს ხელოვანი კაცი და საოცარი ის არის, რომ მოგვიბრძანდა დიდგორობას. წინა საღამოს უბრალოდ, ნუ როიწებოდა ესე იგი დიდგორობა და თქვენ იცით, რომ დიდგორზე ხო წმინდა გიორგი ხილულად იბრძოდა და ამიტომ ქვია ძლევაის საკვირველი და ეს ტაძარი ზუსტად იმ ადგილზე დგას, აი ესე პირდაპირ, რომ გადმოვხედოთ ზემოდან, აი ესე სულ პირდაპირ არის დიდგორი. და რაღაცნაირად აი ესე მივიღეთ, რომ აი დიდგორიდან ჩამოვიდა წმინდა გიორგი და ძალიან გვიყვარს ეს ხატი. წმინდა გიორგის სახელობის ტაძართან არსებობს სამრევლო სკოლა, სადაც მსურველებს შესაძლებლობა აქვთ ხელოვნების სხვადასხვა დარგს, ასევე სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამას დაეუფლონ. აღსანიშნავია, რომ ეკლესია სკოლის ეზოში მდებარეობს, ამიტომ ის სამრევლო სკოლასთან ერთად მოსწავლეების აღზრდის საქმეში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. უპირველეს ყოვლისა აქ ძალიან ბევრი ბავშვი ირევა კვირას და გვინდოდა მათი დაკავება და მოვიწვიეთ მხატვარი და ბავშვებს ძერწვას ასწავლიან, ხატვას ასწავლიან, ძალიან კარგი ესე უხარიათ ბავშვებს, ინგლისურის ენას ასწავლიან, ხეზე ჭრას, დიდებსაც, პატარებსაც არის მედავითნეობთა კურსი და რა ვიცი, აი კიდე რაღაცა გვინდა მოვიფიქროთ და ძალიან ხალისობენ ბავშვებს და დიდებს. ჩვენ ტაძარში უამრავი მრავალშვილიანი ოჯახებია, რომლებსაც ყავს 3-4 შვილები და ჩვენ შექმნით ორგანიზაცია, ვისაც ყავს 5 და მეტი შვილი. ყავს 11 შვილიანი დედა, 12 შვილიანი დედები ყავს. 11 შვილიანი დედა იმან პრეზიდენტმა დააჯილდოვა ღირსების ორდენით, აი ესეთი ღირსეული ოჯახი ყავს. რეხვიაშვილების, სოფო პაიჭაძე, ბორე პაიჭაძის შვილიშვილია სხვათა შორის ეს 11 შვილის დედა. ყავს 10 შვილიანები, 9 შვილიანები, გავაკეთეთ ესეთი ორგანიზაცია, რომელშიც გავაწევრიანეთ 5 და მეტი შვილი, ვისაც ყავს. 22 ოჯახია ესეთ. წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის გვერდით იმ ადგილას, სადაც 37 წელს დანგრეული ეკლესია იდგა, ამჟამად ტერიტორიის კვლევა და გათხრები მიმდინარეობს. სამუშაოების დასრულების შემდგომ აქ პატარა ეკლესია სამლოცველო აშენდება. მიმდებარე ტერიტორია გამწვანდება და დედაქალაქს განტვირთვისა და სულიერი სიმშვიდის მოსაპოვებლად კიდევ ერთი ადგილი შეემატება. ქართული ღვინის პოპულარიზაციისა და რეგიონში აგრობიზნესის განვითარების მიზნით ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ გვარაში ღვინის სახლი გაიხსნება.
ადგილზე არსებულ ვითარებას სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად გაეცნო. ხარეების განცხადებით ქართული ღვინის სახლში მისულ სტუმრებს საშუალება ექნებათ გაეცნონ ღვინის წარმოების ტრადიციებს, დააგემოვნონ და შეიძინონ საქართველოში წარმოებული სხვადასხვა სახეობის ღვინო. Ქართული ღვინის პოპულარიზაციისა და ხელშეწყობის პროცესი გრძელდება. Ჩვენ მოვინახულეთ მშენებარე პროცესი აჭარაში ღვინის სახლისა, ეს გახლავთ აგროსერვის ცენტრის ბაზაზე. Ძალიან მნიშვნელოვანია ამ სახლის დასრულება, რომელიც სულ რამოდენიმე თვეში გაიხსნება და ეს მოიმსახურება როგორც ტურიზმს, ასევე იქნება ინფორმაციული ხასიათისა, ასევე წარმოდგენილია ძალიან საინტერესო კოლექცია იმ იშვიათი ვაზიჯიშებისა, რომელიც პოპულარული იყო ოდესღაც ამ რეგიონში და ჩვენ რა თქმა უნდა ჯიღაურის მეურნეობის ბაზაზე მოვახერხეთ და გავაშენეთ ეს მეურნეობა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ინტერესი იქნება, მათ შორის აქ იქნება ძალიან სერიოზული კონსულტაციები, ექსპერტული ღონისძიებები, რომელიც ხელშეუწყობს ამ დარგის კიდევ უფრო გაღრმავებას და გამტკიცებას და ხელშეწყობას. მოგეხსენებათ, რომ დასავლეთ საქართველოს არ არის განებივრებული ვაზის ჯიშებით, როგორც აღმოსავლეთ საქართველოს, თუმცა გვაქვს ჩვენ დასავლეთ საქართველოს ამ შემთხვევაში მთლიანად ტრადიციული ჯიშები და ვფიქრობთ, რომ ესეთი ღვინის სახლის ფუნქციონირება ხელშეუწყობს მომავალში როგორც ცოდნის თვალსაზრისით, ასევე პოპულარიზაციის თვალსაზრისით და განსაკუთრებით ექნება ალბათ დაძვირთვა ტურისტული მიმართულებითაც. წარმოდგენილი გვაქვს როგორც სასუფრე, ასე საღვინე მიმართულების. სასუფრე ჯიშები ძირითადში ინტროდუქცირებული ჯიშებია იტალიის, გერმანიის, ნაწილი საქართველოსიც. ამავდროულად გვაქვს საღვინე ჯიშები როგორც ჩვენი, ასევე ინტროდუქცირებული, მაგრამ ძირითადად საღვინე ჯიშებზე აქცენტი ქართული ჯიშებით გვაქვს, როგორც ცოლიკოურის, ჩხავერის, ოჯალეშის, ხოფათურის ადგილობრივი აჭარული ჯიშია. გვაქვს ძველი გადარჩენილი ჯიშები, რომელიც ნაწილობრივ დიღმის საკოლექციო ბაზაზე იყო და ნაწილი ჩვენთანაც წარმოდგენილი. თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრი 30 იანვარს საზეიმოდ გაიხსნება. იქამდე კი მთელი კვირის განმავლობაში სადღესასწაულო ღონისძიებებია დაგეგმილი. აღნიშნულ თემაზე ორგანიზატორებმა თბილისის საკრებულოში ისაუბრეს. როგორც პრესკონფერენციაზე გახდა ცნობილი, 25 იანვრიდან ერთი კვირის განმავლობაში საინფორმაციო საგანმანათლებლო კინოჩვენებები, წიგნების წარდგინებები და გამოფენები გაიმართება. რამოდენიმე ძალიან საინტერესო ღონისძიებას შევთავაზებ ჩვენ საზოგადოებას, რომელებიც გვიამბობენ ოპერის ისტორიის, მისი დღევანდელობის შესახებ, იმ სამუშაოების შესახებ, რომელიც ჩატარდა თავად თეატრში. აქ იქნება შალვა კაშმაძის ორტომეულის პრეზენტაცია, რომელიც ერთგვარი ენციკლოპედია არის საქართველოს მუსიკალური ცხოვრების 1951 წლამდე. ფოტოგამოფენა თეატრი რეაბილიტაციამდე და რეაბილიტაციის შემდეგ ძალიან საინტერესო გამოფენა ხელოვნების სასახლეში, სადაც წარმოდგენილი იქნება საოპერო და საბალეტო კოსტუმები. პირველად გამოიფინება ქართული ოპერის პარტიტურები, ორიგინალები, რომელიც აქამდე არასდროს არ გამოფენილა. რამოდენიმე ფილმის პრეზენტაცია იქნება თეატრის შესახებ და სერგო ქობულაძის ფარდის აღდგენის პროცესის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობდა ეს სამუშაოები. ასე რომ მე ვფიქრობ, გახსნამდე ერთი კვირის განმავლობაში ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებს ჩვენ საზოგადოება. ოპერის გახსნა იმდენად დიდი, გრანდიოზული მოვლენაა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დავაანონსოთ დღეს კვირეული, რომელიც იქნება გაჯერებული სხვადასხვა ღონისძიებებით, რომელიც ამ დიდ მოვლენას უფრო დიდს გახდის და ამ დიდ მოლოდინს გაამართლებს. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, რა თქმა უნდა, ძალიან ინტენსიური სეზონი პრემიერებით და აღდგენებით სავსე და ძალიან დიდი იმედი მაქვს საზოგადოების მაქსიმალური ჩართულობის, რომ ეს ჩვენი ოპერის გახსნა დარჩეს ისეთი გრანდიოზული და წარმატებული. ოპერისა და ბალეტის თეატრის შენობის განახლება 2010 წლიდან დაიწყო. 6 წლის განმავლობაში თეატრის შიდა და გარე სარესტავრაციო სამუშაოები შესრულდა. დამონტაჟდა ულტრათანამედროვე ვიდეო, აუდიო და განათების სისტემა. აღსანიშნავია, რომ სეზონის სპექტაკლით „აბესალომი და ეთერი“ გაიხსნება და საბალეტო პრემიერებით გაგრძელდება.